მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროსარხზე, რომელსაც თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. დღეს რა დღეა? უკვე კვირის ბოლო დღეები ახლოვდება. ვნახოთ აბა, სამი დღის ინფორმაცია. სამი დღის ინფორმაცია თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო. თქვენი საყვარელი ტარო. ძალიან მიყვარს. თითოეული არკანი არის ძალიან ისეთი ბრძნული, ძალიან ჭკვიანური, რჩევებით დატვირთული, ინფორმაციულად დატვირთული. აი ესე გამოიყურება ჩვენი ოშო ძენ ტარო. ნახეთ რა სილამაზეა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს, თუ როგორი იქნება უახლოესი სამი დღე. ნახოთ, რა ინფორმაციას ინახავს თქვენთვის ოშო ძენ ტარო. უახლოესი სამი დღე. როგორ ხედავს ზოგადად აი ამ სამ დღეს, აბა ვნახოთ და მე ცალ-ცალკე გავშალოთ. როგორ ხედავს ზოგადად აი ამ სამ დღეს, უახლოეს სამ დღეს თქვენთან მიმართებაში? უახლოესი სამი დღე იქნება რაღაც სიახლეების გაგება, ამ სიახლეებისგან დიდი სიხარული და ამავე დროს იმდენად დიდი სიხარული იქნება, რომ დაიწყებთ რაღაც ილუზიაში, ილუზიების, აი ნახეთ, ილუზიაში ფრენას, როგორ გითხრათ, ოცნებებში ფრენას. და ამიტომ ილუზიებიდან გამოდით, ოცნებებიდანაც გამოდით, იმიტომ რომ ეს წარმატება თქვენ შეგიძლიათ უფრო ჭკვიანურად გამოიყენოთ. ეს წარმატება როგორია, იცით? ნიშნებია ამ წარმატების, ნიშნებია აი ამ მოახლოებული ბედნიერების და თქვენი აჩქარება ჩანს. აი ამ სამ დღეში თქვენი აჩქარება. უკვე რაღაც ისეთ ოცნებებში კოშკებს ააგებთ, რაღაცნაირად დაგეგმავთ ყველაფერს, მაგრამ არ გინდათ არ იჩქაროთ, იმიტომ რომ შეგიძლიათ უფრო მეტი სარგებელის მიღება აი ამ წარმატებიდან. გესმით ხო? აჩქარებით უფრო გააფუჭებთ საქმეს და დინჯად თუ მიყვებით ცხოვრების დინებას, უფრო კარგ შედეგს მოგიტანთ აი ეს რაღაცა წარმატების, ბედნიერების ნიშნები, რომელიც აი ამ სამ დღეში გაჟღერდება თუ თქვენ დადგებით აი ამ სამ დღეში, აი ამის წინაშე, აი ამ ფაქტების წინაშე რაღაც. ნახეთ, აი სამყაროს თანადგომა თქვენთვის. სამყაროდან თქვენთვის მოდის სახაცა ბედნიერება. უახლოეს დღეებში და ნახეთ, ახალი ციკლი იწყება, ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ციფრი 10-იანი. ბედნიერი პერიოდი, მინდა გითხრათ, ბედნიერი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ ახლა ცალკეული დღეები. ცალკეული დღეები როგორი იქნება? სამ დღეზე ვსაუბრობთ, ხო? მოდით, პირველი დღე როგორი იქნება? ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. აი ამ დასათაურებით უახლოესი სამი დღის პროგნოზი. რასაც თქვენ გეგმავთ, რასაც ელოდებით უახლოეს სამ დღეში. პირველი დღე. ფორტუნა. პირველ დღესვე იწყება უკვე ეს რაღაც ბედნიერი ნიშნები, რომელსაც თქვენ ამას იგრძნობთ, რომელსაც თქვენ გაიგებთ, შეიძლება ინფორმაციულად გაიგოთ, შეიძლება თქვენ იყოთ აი რაღაც აი ამ მომსრე ამ სიტუაციის, ამ ინფორმაციის და თქვენ იყოთ მონაწილე ამ სიტუაციაში. ნახოთ რა გაგრძელება ექნება იმავე დღეს ამ რაღაც კარგ ინფორმაციას. სამყაროდან მოდის სიბრძნე, რაღაც ახალი ცოდნა. პირველ დღეს სამყაროდან მოდის რაღაცის ცოდნა, რაღაცას იგებთ, კარგ ამბავს იგებთ,
და ეს არის თქვენი სულიერი ზრდისთვის ძალიან კარგი. მაგრამ შინაგანი თქვენი მე რაღაცას ბლოკავს. განთავისუფლდით. შებოჭილობა გაქვთ, განთავისუფლდით. ბედნიერება მოგდგომიათ კარზე. გაუხსენით კარები. ეს ბედნიერება შეიძლება იყოს სხვადასხვანაირი იყოს, შეიძლება ფინანსური, შეიძლება კარიერა, შეიძლება პირადული, შეიძლება ჯანმრთელობა. მეორე დღე ნახოთ. მეორე დღეს როგორ ხედავს? მეორე დღეს როგორ ხედავს? აბა ნახოთ. მეორე დღე როგორი იქნება? შეგახსენებთ, საუბრობთ უახლოესი 3 დღის ინფორმაციას გაწვდით. უახლოესი 3 დღის პროგნოზი ოშოძენ ტაროსგან. მეორე დღე, არა, რაღაცას, მართლა რაღაცას იგებთ. ნახეთ. უზარმაზარი სიხარული. ახალი პერიოდი, ისევ და ისევ ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ამდე ხანს თქვენ გეძინათ, რაღაც გაურკვევლობაში იყავით. ბუნდოვანებაში იყავით, ეხლა იქნება რაღაც გამოღვიძება თითქოს. უფრო ახალს დაინახავთ რაღაც პირამიდა. პირამიდა, ეს არის წარმატების ნიშანი, ეს არის წინსვლის ნიშანი, ეს არის აღმასვლის და როგორ გითხრათ, ტრანსფორმაციის ნიშანი. თქვენ რაღაცას ღებულობთ მომავლიდან და ამას სხვა დროს ვერ შეამჩნევდით, ეხლა შეამჩნევთ. სხვა დროს შეიძლება იყო ამისი შანსი და გვერდი აუარეთ, მაგრამ ეხლა ნამდვილად დაინახავთ, პირისპირ დაინახავთ. შეიძლება ინფორმაცია პირდაპირ შემოიჭრეს თქვენ ცხოვრებაში. პირდაპირ და თქვენ უბრალოდ არ გექნებათ საშუალება, რომ გვერდი აუაროთ. პირდაპირ შეხვდებით ერთმანეთს. ეს ბედნიერება, შანსები და თქვენ. და ნახოთ აბა მეორე დღეზე კიდევ. ნუ არ სასწაულია პირდაპირ. ჩვენ სამყარო ვართ. ისევ და ისევ ახალი ბედნიერება. ის სულ ვარსკვლავები, სულ ვარსკვლავს, სულ სამყაროს თანადგომა, სულ ღვთის თანადგომა. ნახეთ როგორია მეორე დღეც. პირველი დღე ხო ისეთი იყო. მეორე დღე ნახეთ როგორია. სამყარო უახლოვეს თქვენთან ძალიან ახლოს არის. ძალიან ახლოს. მე იცით რა არის, აი ამ ინფორმაციის ფონზე ვფიქრობ, რომ თქვენ რაღაც მძიმე წარსული გაქვთ გამოვლილი. იმიტომ რომ აი ზუსტად ეხლა დაგდგომიათ პერიოდი, რომ უნდა ამოისუნთქოთ შვებით. და ეს არის სამყაროს თანადგომა და სამყაროდან ბონუსები და საჩუქარი. აბა მესამე კარტიც ნახოთ. მეორე დღეზე ვსაუბრობთ. მეორე დღეზე რაღაცას აცნობიერებთ. ძალიან კარგი, ეს რა მოვიდა, აცნობიერებთ, კი ბატონო. თქვენ თითქოს ელოდებოდით რაღაცას. რაღაც ხანგრძლივი სტაგნაციის შემდეგ, ხანგრძლივი მდუმარების შემდეგ, თქვენ ელოდებოდით რაღაც წარმატებას, რაღაც ბედნიერებას. და სწორედაც აი ეს არის და ამას ყველაფერს აცნობიერებთ. გადაფასებას ახდენთ, ბევრი რამის გადაფასებას თქვენ ცხოვრებაში. ცოტა არ იყოს გიკვირთ, გაგიკვირდებათ უბრალოდ, გაგიკვირდებათ ამხელა ნახტომი წარუმატებლობიდან წარმატებისკენ. ესეც მეორე დღე და ის ასე გამოიყურება. მეორე დღე. მესამე დღე. და დამაგვირგვინებელი. საუბრობთ 3 დღის ინფორმაციაზე, 3 დღის პროგნოზ გაწვდით ოშოძენ ტაროსგან. უახლოესი 3 დღე. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. დღეს, ხვალს, ეგ, ერთი თვის მერე, ერთი წლის მერე და ასე შემდეგ. ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის. ნახოთ, იმედია მესამე დღეც გაგრძელება იქნება მშვენიერი ინფორმაციის. როგორც დადასტურება, როგორც დამტკიცება, როგორც ბეჭედი. აბა ნახოთ, მესამე დღე. ნუ სასწაული. ცეცხლის დედოფალი, ხალხნო, თქვენ თუ ქალბატონი ხართ, პირდაპირ თქვენ ჩანხართ გამარჯვებული, გასხივოსნებული, რა ვიცი, ბარაკა, წარმატება, ჯანმრთელობა, გამართლება, რა ხდება? გილოცავთ, ჩემო კარგო, გილოცავთ. შეიძლება ითქვას, აი ვინც მიყურეთ, აი სულ დამბურცგლა,
ვინც მიყურებთ თქვენია ეს ინფორმაცია, უახლოვესი სამი დღე, ვინც ელოდებით რაღაცა ბედნიერებას თქვენ ცხოვრებაში, ვინც ელოდებით, დიდი ხანი ელოდებოდით, დიდი ხანი დრო დადგა, რომ განთავისუფლდეთ, რომ გამოუშვათ თქვენგან აი ეს რაღაცა უარყოფითი ემოციები და მიიღოთ აი გული გაუხსნათ აი ამ წარმატებას, ამ ბედნიერებას. თქვენია, თქვენი, თქვენთან მოდის. თქვენ არა გაქვთ უფლება, რომ ამას შეუშალოთ ხელი. თუმცა წყალქვეშა დინებები არის, მაგრამ ეს არის თქვენში რაღაც უარყოფითი თვისებები, რომელიც შეძენილი გაქვთ ცხოვრების მანძილზე. ეს არის თვითკონტროლი, ეს არის რაღაცა შეზღუდულობა, ეს არის უკვე რაღაცა კომპლექსები, კომპლექსები, რომელიც თქვენ შეიძინეთ, თქვენ შეგძინათ ცხოვრებამ, გესმით? ეს არის თავდაცვა, ეს არის როგორ გითხრათ, აი თვითკონტროლი, ეს არის რაღაცა შინაგანი აგრესია, ეს ყველაფერი არ ვიცი პირდაპირ, არ გეპატიებათ უბრალოდ, აი ეს წარმატება რომ არ მიიღოთ, არ გეპატიებათ, უნდა შეაბრუნოთ, უნდა დათრგუნოთ აი ეს, იმიტომ რომ თქვენ უკვე აცნობიერებთ ამ ყველაფერს, გადაფასებებს ახდენთ, ჩაუღრმავდით, შეიცანით თავი თქვენი, შეიცანით, სად დაუშვით შეცდომა, რა ნაბიჯები გადადგით ისეთი, რომელმაც უკან დაგხიათ, გესმით? აი ეს ყველაფერი გააცნობიერეთ, ვისთან დაუშვით შეცდომა, სხვასთან თუ საკუთარ თავის წინაშე, აი ეს ყველაფერი გააცნობიერეთ, გეხვეწებით, მიიღეთ ეს ბედნიერება თქვენი ჯგირიმე რა, იმიტომ რომ ესეთი არგანები ძალიან იშვიათია. ისევ და ისევ გაჩვენებთ აი ამას და გაითვალისწინეთ, რომ თუ თქვათ რამე ისე ვერ მოხდა, რომ თქვენ ვერ მიიღეთ ეს ბედნიერება, ისევ თქვენშია პრობლემა, საკუთარ თავს დააბრალეთ და გინდა გაჩვენოთ ის პრობლემები, რაც არის თქვენს თავში. აი ეს არის საკუთარ თავში რაღაც ჩაკეტილობა, რის რა, ვის უნახავთ, ვის უნახავთ ამ ნეგატივს, ვის უნახავთ? ხახნო, გამოუშვით, გამოუშვით, გადით სადმე მინდორში, ტყეში, გაისენეთ, იყვირეთ, გამოუშვით, როგორც ჩაიდანს რო ვადუღებ და ოთკლი რო გამოდის, თქვენ უნდა გამოუშვათ ეს უარყოფითი, იყვირეთ. აი ეს აგრესია თქვენში, საკუთარი თავის მიმართ თუ შეიძლება ვიღაცის მიმართ, დაალაგეთ თქვენი აზრები, მეტი სიყვარული გჭირდებათ, მეტი სიყვარულით აღივსეთ, შემოუშვით ბედნიერება, თქვენთან მოდის ბედნიერება, თქვენს კარზე ამომდგარი ბედნიერება და გაუხსენით კარები, ეს არის თქვენი. თქვენი. მოკლედ ასე. ოშო ძენტა რომ შემოგთავაზათ ასეთი ვარიანტი და თქვენ უნდა მიიღოთ ეს. სხვა გზა არა გაქვთ. თქვენ უნდა შეცვალოთ თქვენ ცხოვრებაში, აი რაღაც ის კურსი, რომელი კურსითაც მოჩანჩალებდით აქამდე. აი ეს არის თქვენი. თქვენი. ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში და მინდა გესურვოთ ბედნიერება. და შეგეძლოთ თქვენ, რომ მოახდინოთ მართლა გლობალური გადაფასება თქვენს ცხოვრებაში და თქვენს თავში, იმიტომ რომ ნამდვილად თქვენკენ მოდის აი ეს ბედნიერება და წარმატება. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, მომწერეთ Skype-ში, მესენჯერში, გავშალოთ თქვენთვის ტარო ვიდეოს არის საშუალებით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და პირიქით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და სურვილების ასრულება და ეს სამი დღე, რომელიც თქვენ გელოდებათ, ბედნიერების და აი წარმატების მომტანი ყოფილიყოს თქვენს ცხოვრებაში. მომავალ შეხვედრამდე.